დანიშნვის უფლება აღარ ექნებათ. ანუ აკრძალული იქნება. პირდაპირ ხაიფინოს რამდენი ეცალოთ? Თაობათა განვითარების ორგანიზების ჩატარდა დებატების ჩემპიონატი უნივერსიტეტებს შორის და დღეს ჰქონდა ჩვენ ფინალი, სადაც გამარჯვა ხდებოდნენ თესეუ და შავი ზღვა გამარჯვა თესეუს გუნდმა. საკმაოდ მნიშვნელოვანი დებატები იყო და აქტუალურ თემაზე ეხება პირადი ცხოვრების ამსახველ კადრებს, რაც გავრცელდა პოლიტიკოსების შესახებ და ასევე სახელმწიფოს შესახებ, სად გადის ზღვარიც და ვფიქრობ ძალიან საინტერესო დებატებს მონაწილეებმა და ჩვენ კვლავ გავაგრძელებთ დებატების ფორმატს, რომელიც იქნება შემდგომ სხვა მომდევნო 8 უნივერსიტეტებს შორის. დებატები იყო ძალიან საინტერესო. ფიქრობ ასეთი რამ ძალიან ხშირად უნდა ჩატარდეს ხოლმე, რადგან სტუდენტები სწავლობენ სწორ არგუმენტაციას.